Zudu banda მოგესალმებით, მოკლედ დღეს გვექნება ჩემი ახალი მონიტორის unboxing-ი, რომელიც ძალიან დიდი ხანია მინდოდა და Samsung Georgia-მ საჩუქრად გამოგვიგზავნა. ასე რომ let's go. ეხლა ნახეთ რამ ხელა მონიტორი ამოვიდა. მონიტორის სახელია Odyssey Neo G7, რომელიც უკვე იცით რომ Samsung-ის gaming მონიტორია და ოპა, რასი ძახი. მეგობრებო, ჩემი პირველი 4K მონიტორი იქნება, ისე რომ იცოდეთ, 4K მონიტორი არასდროს არ მქონია, მაგრამ დღეიდან გვექნება. ვახ, რამ ხელაა, მართლა, ღმერთს ვიწავარ, ეს არც დამეტევა. გონი ახალი მაგიდა დამჭირდება, რასი ძახი. სანდიდია. აქ რა დევს კიდე? სადგამი. ეს აქ დავდოთ. ამოვალაგოთ, 5 მოვიშოროთ და ეს რო? ეხა მოგიყვეთ ცოტა მონიტორზე, მეგობრებო, აქვს free sync-ი, აქვს G sync-ი, ასევე არის 32 ინჩიანი და ასევე აქვს 1 მილიწამი რეაგირების დრო, ანუ response time-ი, 165 Hz და რავი, მეტი რა მინდა, ხო? აი ეს მოღუნული არის 1000 R-ზე, ანუ ზუსტად ადამიანის თვალს ერგება, არ ვიცი. ძალიან საინტერესო მონიტორია, მოკლედ რო ვთქვათ და კომპიუტერზე სანამ შევაერთებთ, უნდა ავაწყოთ. ასე რომ ეს სად მიდის? პირველი, ვიღებთ რას? ეს ნაწილი აქ არ არის. ეს მიდის. ესე. Hello? ფურფები გამზადებულია, ყველაფერი ისე არის გაკეთებული. თუ შეიძლება ატვირკამ, ეს მონიტორი წამეიქცეს ხმეს. კარგად დაუჭირო. ოკეი, ეს მე მგონი უკან უყენდება. სვეტში მოღუნული არის, ანუ როგორ დაგანახოთ? Look at this. საკაიფოდ მოღუნულია. ეს სახით უნდა დავდოს, სხვა გზა არ მაქვს. ეხა ეს ფეხი უნდა დავუყენოთ. მონიტორის სახელი არ მithქვამს. მონიტორის სახელის თქმა დამოვიწყდა, რატომღაც არ ვიცი. ხო და ეხა გეტყვით, მონიტორის სახელია Odyssey Neo G7, რომელიც აღწერაში შეგიძლიათ ნახოთ, ვისაც ყიდვა მოუნდება, შეგიძლიათ ჩაიხედოთ და ეხა ვეიყიდოთ, რა ვიცი. უკან ეხა სადაც შურუფებს უკეთებ, მან RGB ლაითები აქვს, ცოტა ხანში განახებთ და ეხა ეს რა არის? ეს ოკეი. მე უკვე ძალიან მომწონს, ხო მართლა, მაინც ქვემოთ არ ჩადის? ჩემო ძმაო, დღეიდან ეს ჩემი main მონიტორი გახდება, ასე რომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა Samsung Georgia-ს და კაბელების ჯერი დადგა. მონიტორის unboxing-ს პირველად ვაკეთებ და იმედი მაქვს მოგწონთ და გამომდის. არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და ეს რამ ხელა რაღაცა დევს აქ. ეს რა არის? უსმენთ. თქვათ შორის ამ მონიტორზე შეგიძლიათ კომპიუტერი და კონსოლი PS5 ან Xbox-ი ჩვეულებრივ გქონდეთ შეერთებული და აქედან ერთი ღილაკით გადაიყვანთ ხოლმე ან PS5-ზე ან კომპიუტერზე. ასე რომ ვისაც კონსოლი და კომპიუტერი ერთად გაქვთ და ერთ მონიტორზე გინდათ, ეს გამოგადგებათ. ძველი მონიტორი ნახვამდის. უკან მოხედვა ძნელია. ენა ეკრანთან შედარებით ძალიან დიდია. იმედი მაქვს თქვენ სამჩნევთ. ეხა შევაერთებ და ნახოთ. A few minutes later. ცოტა მივალაგე მეგობრებო აქაურობა და ერთად ჩავთოთ ეხლა. Let's go. ოპა, რასი ძახი. ჩემი პაროლი არ დაინახა. დავიწყოთ ეხლა ტესტირება და თან რაღაცა სეტინგები აქ გასასწორებელი და დასაყენებელი და მაგეებსაც დავაყენებთ. refresh rate 165-ზე გვიყენია ჰერცები. მონიტორს უკან დააკვირდით. მოიცა, ფერი შევცვალო, წითელზე გადავიყვანოთ თუ შეიძლება. ეგ არის. შემდეგი რა გვაქვს? virtual aim point, ეს რა არის? ვახ, სკოუპი დამიყენა თავისით, ხო არ გადაობ. ანუ counter-ში რო შევალ, შემიძლია AWP-ზე სკოუპი მქონდეს. ეს როგორ გავთიშო? ვაიმე, დარჩა. brightness-ი ავწიოთ, ბოლომდე ვნახოთ. რა განათება აქვს? მოიცა რამე სხვა გავხსნა. ვაიმე, რა განათა, არა, ცოტა ჩაუწიოთ. მაქსიმუმ გაფართოება გვაქვს 1840 2160-ზე, მაგრამ ამ მომენტში აყენია 2560 1440-ზე და არის 165 Hz. აი ეგეთია მართლა. ხო, ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ display port-ით მაქვს შეერთებული ხა ეს მონიტორი ვიდეო კარტაზე და მაგიტომ გვაძლევს 165 Hz. ჩვეულებრივი HDMI-ით რო შეერთოთ, 60 Hz-ზე მეც არ მოგცემთ. ასე რომ აუცილებლად გამოიყენეთ display port-ი, როცა ესეთი მონიტორი გაქვთ. თამაშები ხო არ ჩავთოთ პირდაპირ, ჰა? Valorant-ი ირთვება მეგობრებო და მოიწიეთ ახლოდან მიყურეთ. თერები ძალიან კაია, ოღონდ მართლა რაღაცნაირი განსხვავებული კონტრასტი აქვს თითქოს და განათება რაღაცები, აი ყველაფერი ძალიან კარგადაა, მართლა ოღონდ. რამის შესვლა შემიძლია კიდე low input lag-ი ჩართული გვაქვს, adaptive sync-ი ჩართულია, refresh rate 165-ზე აყენია. რასი ძახი, რა ფერებია. 400 FPS მაქვს და ბარო ბრატ. ეს ერთი. ეს ორი. ეს სამი. არა. მართლა ძალიან კარგი გამოსახულება აქვს, ანუ ფერებს იმედი მაქვს კამერაში ხედავთ, FPS-ი გვაქვს 400 და ანუ Hello.
ყურში ეგრევე. Valorant-ი ნახვამდის კარგად ეხით და მე მგონი Forza დასააპდეითებელი მაქვს და მანამდე რულს ავაწყობ რა პრობლემაა, სანამ Forza დააპდეითდება, ავაწყოთ, რამდენი რაღაც მაქვს დასააპდეითებელი. ეხლა უყურეთ ეგ არის მეგობრებო, Forza უკვე ირთვება, რულიც აქ არის და წავა გაზაოს. სანამ Forza ჩაირთვება, მეგობრებო, თქვენ დალაიქება არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერას, არის გააქტიურება და კომენტარებში დაწერეთ, ვის მოგეწონათ ჩემი ახალი მონიტორი. McLaren-ი ავიღე და აი ამ McLaren-ი თუ ნავიდეთ ახლა მთასთან და იქ ვადრიფტავთ. აუ, ჩემი, ეს თქვენი თუ ნახოთ, ანუ აქ უნდა იჯდეთ, მე ვეღარაფერს ვერ ვიტყვი, მართლა. მოიცა, დინამიკებზე გადავიყვანო ვაფშე. ერთი წამი. Let's go! არა, ხო არ გადაო, ძალიან კაია, ოღონდ მართლა, მაგრამ აი შიგნიდან ვაფშე პროსტა დავილეწები ახლა. ეხლა ნახეთ. არა, კარგად მივდივარ, ხო არ გადაო. კარგი ბიჭი. მიდი ბოლომდე. ეხლა გადმოაწყე. კაი ხარ, კარგი ხარ. Let's go. 165 გვაქვს FPS, მაქსი არის. ვაუ. ბარო, ბრაცი. სულ ეს იყო მეგობრებო. იმედი მაქვს მოგეწონათ, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერას, არის გააქტიურება და ამ მონიტორს ხშირად ნახავთ ხოლმე ჩემი ვიდეოებში და კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ თუ გინდათ ჩემი მთლიანი ოთახის ვიდეო კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა დააპდეითდა და კარგი ვიდეო გამოვიდოდა, ხო და კომენტარებს გადავხედავ. ჩემი პირველი მონიტორის unboxing review ვიდეო იყო. ხო და იმედი მაქვს მოგეწონათ და იმედი მაქვს კარგად გამომივიდა.